მართალი გუნდის პარტიის ოფის ამწუხებში პოლიციის კორდონი იცავს ოცნების პოლისაბჭოს ხდომის პარალელურად აქ მოვიდნენ სამოქალაქო აქტივისტები. ისინი ითხოვენ, რომ შეხვდნენ პოლიტიკოსებს, მართალი გუნდის წევრებს, აცხადებენ, რომ მათთან აქვს შეკითხვები და გარკვეული მოთხოვნები, რომ ისინი აცხადებენ, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს 5 და 6 ივლისის მედიაზე განხორციელებული ძალადობის გამოძიება, უნდა დაისაჯოს მოძალები და აგრესორი პირები და ასევე უნდა დაისაჯოს ის ადამიანები, რომლებიც გასცემდნენ უბრალ უშუალო ბრძანებებს ძალადობასთან დაკავშირებით და რომლებიც იყვნენ აქციის ორგანიზატორები. საქართველოში ნებისმიერ ქვეყანაში მედია არ იქნება დაცული, ვერც ერთი ამ ქვეყნის მოქალაქე დაცული ვერ იქნება, ვინაიდან მედია, თავისუფალი მედია არის ჩვენი თითოეული ადამიანის დაცვის ერთადერთი გარანტი დღეს. ვეცდებით, რომ ეს პროტესტი იყოს, რაც შეიძლება გრძელვადიანი, პრინციპული, მანამ სანამ მთავარი მოთხოვნა, რომელიც მედია კორპუსთან ერთად დააყენა საზოგადოება, ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომა, პოლიტიკური და სამართლებრივი პასუხისგებლობის აღება გადადგომის შემდეგ და ამასთან ერთად მთავრობის გადადგომა, ორგანიზატორების დასჯა არ იქნება შესრულებული. წინააღმდეგ შემთხვევაში მოგვიწევს წინა საარჩევნო გარემოს მსგავს ვითარებაში ჩატარება. 23 დღე გავიდა 5 ივლისიდან და ჯერ კიდევ არ არიან დაჭერილები ძალადობის ორგანიზატორები. ვთქვით, რომ შეუქმნათ რაიმე სახის დისკომფორტი მაინც და სხვა არ ვიცი რა ბერკეტი უნდა გქონდეს ამ წინააღმდეგ. ოცნების გუნდის წევრები აქტივისტებს არ ხვდებიან, პროტესტის მონაწილეები და ორგანიზატორები კი აცხადებენ, რომ ისინი დისკომფორტ შეუქმნიან მართულ გუნდს ყველგან, ვიდრე პასუხებს არ მიიღებენ თავიანთ შეკითხვებზე.